Orsamțalița Citpilisis, Hoela Sachorebel Corpus, Liptie, Knebada, Pirebat Filisis, Mermatres, Didubis, Rajonis, Mosahleobas, Misauri, Tasatitlis, Budget, Iședgenis, Gairgorom, Mosahleobas, Liptebis, Problema Gansa, Utrebula Tatsuheps. Programul Smihedui Tanhi Samuzdat, Procent Filisis, Meri, Odzdatski, Amhana Gobaihtida, Meri, Sahal Inițiativit, Odzdat, Procent Meri, Filiselebs, Kanua, Debis, Sahicestavasis. Este 14 წართულიანი კორპუსი დიდუბის ქუჩაზე ყველაზე მაღალი შენობა. 4000 წელს მიღწეო საცხოვრებელში 4 ლიფტიდან მხოლოდ ორი მუშაობს. ისიც ყოველთვის არა. Ურიტობის შეწუხებულმა დიდუბელებმა დახმარებისთვის მერიას მიმართეს და ერთობლივი ძალისხმევით ორი ლიფტის შეკეთება მოახერხეს. 2010 წლიდან კი დანარჩენი ორი სამუშაოების პირობა მიიღეს. Adgana cehla, șemovi, da se tiče da devit, kalakis merino, iz odstal za gaitereba, iz cili, rad, čemu da musahlevo, da ga dai hados, iz igneba zalijan, šeha ocijani momenti, ja musahlevo bi sad. Čenik program, ka ketebulja, sam je ta sam delivti, da ga se ketebelja, ki deborija ta si livti, esari struljat, ga puče bolj livti, bromelci, dinare še keteba, sarekvem debareba, amitom musahlevo, ahali programit, ozdat procent kada ih tis. Kalakši liptebis aghdgenis uke arsebul proiectši meriam korektivi sheitana. 2010 წლიდან თანადაფინანსების ახალი სისტემა ამუშავდება. 30% რომელსაც მოსახლეობა იხდიდა მერია სესხის სახით გადაანაწილებს. Корпуსის მცხოვრებლები განვადების თანხას 3-დან 4 წლამდე პერიოდში გადაიხდიან. Თითოეულ ოჯახზე ყოველთვიური შენატანი 5-დან 8 ლარამდე იქნება. Ამ ხანაგობებს დაუმონტაჟდებათ ლიფტი. Sadat 70% არის როგორც იყო მერიის ესე თქვა საჩუქარი შენატანი გრანტის სახით, ხოლო ის 30% რასაც აგროვებდა ამ ხანაგობა თანადაფინანსების სახით განვადებით 4 წლიანი განვადებით გადაიხდის ამ ხანაგობა. Განვადების ახალი სისტემა 2010 წლიდან ამუშავდება, თუმცა ყველა ლიფტი ერთდროულად ვერ შეკეთდება. Პრიორიტეტი იმ კორპუსებს მიენიჭება, სადაც უნარშეზღუდულები ცხოვრობენ. Მთავარი პრიორიტეტი მიენიჭება იმ სადარბაზოებს, სადაც უნარშეზღუდული ადამიანები ცხოვრობენ, იმიტომ რომ მათთვის ლიფტს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. Მეორე კრიტერიუმი ბუნებრივია იქნება ასაკი. Დღეს დიდუბის ქუჩაზე მოსახლეობასთან მორიგი შეხვედრისას მერმა პირობა დადა, რომ 2-3 წელიწადში თბილისის ყველა კორპუსში ლიფტი იმუშავებს. Გარდა ამისა, მომავალი წლის ბიუჯეტში სოციალური, ინფრასტრუქტურული და საყოფაცხოვრებო საკითხები აუცილებლად გათვალისწინებული იქნება.